ძალიან დადებითი შეტყობინებები მომდის მეც და რატისაც, ხო? ძალიან დადებითი მართლა და არ მოველოდი თუ ესე ძალიან მოეწონებოდა ყველას ჩემი ცეკვა. აქიმიტომ არ ვარ, ნუცას გულშემატკივარი და მხარდამჭერი. დარწმუნებული ვარ რატომღაც, აი 1000%-ით, რომ ნუცა გაიმარჯვებს. ეხლა შეიკრიბნენ ჩემი მეგობრები. მათ მხარდაჭერის იმედი მაქვს, როგორც ესეთ სიტუაციებში, ასევე SMS-ების მხრითაც. Touch me, I just met. დედა შენი წაცე. ეპიზოდზე ჩვენ ცეკვავთ რუმბას. რაღაცნაირი არა, რაღაც ცეცხლოვანია და ძალიან კარგად, ხო კარგად მოვირგე. აი დედა! ვოტა! არა, ჩვენ ხო სხვანაირი ურთიერთობა გვაქვს რა და ეს ალბათ ეს ყველაზე მეტად ეს გაგუჭირდება ვაიზე, რომ ძალიან რაღაცნაირი. ხო და არ გაგიჭირდება, რა ვიცი. ორი სამი და ცოტა მიკლია რომ შპაკაჩი ჩაჭდა, მაგრამ გუშინ ბოლომდე ჩავიდა. ე, ხალასა, ახლა ხელები გაეშვა, ჩავიდა და ყველანაირად ვეცდებით და გპირდებით რომ კარგი ნომერი გამოგვივა. კი, ნამდვილად კარგი. მეც არ მინდა რომ მაყურებელს გაუსრულო იმედები. კი,